მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი კვლავ პირდაპირ ეთერშია, გადაცემით მარადიული ფასეულობები. ამ გადაცემის ტრადიციული წამყვანები დღევანდელ დღემდე ვიყავით მენადა თარხანმოურავი და მანანა არველაძე. ხოლო დღევანდელი ჩვენი გადაცემა კი ოდნავ უჩვეულო იქნება. ამას კი მანანა შეგატყობინებთ. მოგესალმებით ყველას, როგორც ნატამ აღნიშნა, გავიმეორებ, რომ მედია კავშირი ობიექტივის პირდაპირ ეთერშია გადაცემა მარადიული ფასეულობები. რაც შეეხება დღევანდელ გამოშვებას, მინდა მოგახსენოთ, რომ გამოშვება იქნება არა ისეთი, როგორიც მუდმივად არის ხოლმე და დღევანდელ გამოშვებას გაუძღვება პირველ ბლოკს, გაუძღვება ორი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა გოგონა, ესენი არიან მარიამ კაპანაძე და ესმა გუმბერიძე და აქვე მოგახსენებთ, რომ ეს ორი არაჩვეულებრივი გოგონა არიან ერთ-ერთი საინტერესო პროექტის წევრები და მონაწილენი. თუ რა პროექტია ეს, ამას ჩემზე უკეთ მოგითხრობთ ჩვენი გამოშვების ერთ-ერთი სტუმარი, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ახალგაზრდული დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ნუგზარ კანდელაკი. მოგესალმებით, ძვირფასებო, მე შეგნებულად არ გამოვაცხადე კიდევ ერთი არაჩვეულებრივი და ასევე ყველასათვის საყვარელი სტუმარი, რამე თუ მე მინდა შემდეგი სტუმარი მართალი ხარ ნატა, მე მინდა ეს სტუმარი ბავშვებმა წარადგინონ თქვენს წინაშე. ბატონ ნუგზარ, მარიამ, ესმა და ყველას სტუდიაში მყოფთ, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით ბატონ ნუგზარ. მოგესალმებით, მინდა ვისარგებლო შემთხვევით. თქვენს და ტელემაყურებელს მინდა მიულოცო შობა ახალი წელი, ბედნიერი ყოფილიყოს 2015 წელი ჩვენი ქვეყნისთვის, თქვენი სტუდიისთვის. რაც შეეხება ამ პროგრამას, ჩვენი სამინისტროს 14 პროგრამიდან ერთ-ერთი და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელიც მთელი წლის განმავლობაში განახორციელა სამინისტრომ, ეს არის ერთ-ერთი მათგანი არის შეზღუდული პირთა ინტეგრირება საზოგადოებაში და ახალგაზრდული ჟურნალისტიკის განვითარება. ამ პროგრამების ფარგლებში მთელი წლის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობები და ღონისძიებები ჩატარდა. თქვენს მიერ წარმოადგენენ ახალგაზრდებს მე უკვე საბედნიეროდ დიდი ხანია ვიცნობ, მრავალ პროექტში მივიღეთ მონაწილეობა და მოხარული ვარ, რომ ამ პროექტშიც იღებენ მონაწილეობას. ახალგაზრდული ჟურნალისტიკის განვითარების პროგრამის ფარგლებში ჩვენ სხვადასხვა აქტივობები ჩავატარეთ და წლის ბოლოსთვის გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ გამოგვეცხადებინა კონკურსი, სადაც ყველა ის ახალგაზრდა, ვისაც ექნებოდა სურვილი, რომ ჟურნალისტიკის საფუძვლებს დაუფლებოდნენ, მიიღოთ მონაწილეობა. შესაბამისად, ამ კონკურსის შედეგად შეირჩა რამდენიმე ახალგაზრდა, ვინც ასე ვთქვათ, გაიარა ორთვიანი მოსამზადებელი, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპი, საწყისი ეტაპი, რაც ახალგაზრდა ჟურნალისტებისთვის აუცილებელია. მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო პროექტია. იმედია, რომ მომავალშიც გაგრძელდება და თვითონ უკვე ახალგაზრდები, მე ვფიქრობ, თვითონ წარმოადგენენ თავის თავს იმ პროგრამებს, იმ მიმართულებებს, იმაზე, რაც მათ იმუშავეს და მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება საზოგადოებისთვის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენც აქტიურად ჩართულები იყავით ამ პროექტში, რომ არა თქვენი მონდომება დაინტერესება, ეს პროექტი ვერ შედგებოდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ნუგზარ და მე ხელთ მაქვს ახლა სიგელები, რომლებიც თქვენ და თქვენმა სამინისტრომ მოამზადეთ და უნდა გადასცეთ ბავშვებს. უბრალოდ თქვენ ძალიან შორზე ხართ. არა უშავს ეს მე ჯობია თვითონ ახალგაზრდა. ჩვენს ტელემაყურებლებს ამ სიგელებს, ესეთ სიგელებია, რომლითაც ბავშვები იქნებიან დაჯილდოებული. ეხლა კი გადაცემა მარადიული ერთი რამ მინდა დავამატო ნატა თქვენის ნებართვით პროექტში გაერთიანებულები არიან ყველანაირი და განსაკუთრებული შესაძლებლობების ბავშვები, ხო? რომლებიც დღეს თქვენ წინაშე წარსდგებიან. დავიწყოთ ბავშვებო. ეს მაგისმენთ. არა, უკაცრავად მაპატით მარი გისმენთ, ეს ჩემი შეცდომა იყო, მოდის მოვიხდი. მოგესალმებით, ტელერადიო მაუწყებლობა ობიექტივი განაგრძობს მუშაობას გადაცემით მარადიული ფასეულობები. დღევანდელ გადაცემას წავიყვანთ მე მარიამ კაპანაძე და ესმა გუმბერიძე. მოგესალმებით. მიულოცავთ ჩვენს მაყურებელს შობა ახალ წელს და წარგიდგენთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს და Skype-ს. ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი გახლავთ 2-388-105, ხოლო Skype-ი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. წარგიდგენთ ჩვენ სტუმარს ბატონი ზაზა აბაშიძე.
ბატონო ზაზა, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი სიამოვნებით და მინდა უპირველეს ყოვლისა გავიმეორო ის, რაც ყველა მბრძანეთ, რაც ბატონო ნუგზანა ბრძანა, ყველას მინდა მოგილოცოთ ახალი წელი, შობა და აიხლა კიდევ ისევ ახალი ძალიან მიხარია ხოლმე ეს პირველი შობას მოსდევს ახალი წელი წესით და კანონით და ახლა ჩვენ ახალ წელს ზეგ თუ მაზეგ კიდევ ერთხელ შევხვდები და ვიზეიმებ. გილოცავთ, გოგოებო, გილოცავთ, უმერთმა სიკეთე და ბედნიერება მოგცეთ ყველას. თქვენც ასევე ერის კულტურის გადარჩენა არის, რომ ნათქვამია ესე და ეს მართლაც ესეა. ჩვენი კულტურული ძეგლები და ისტორიულიც მათ შორის, ეს არის იმის დადასტურება და დამადასტურებელი საბუთი, რომ ქართველი ხალხი და საქართველო არსებობდა დიდი ხნის განმავლობაში, ოდითგანვე და თუ კი ეს საბუთები განადგურდება, შესაძლოა მე ვიღაცამ საერთოდაც ეჭქვეშ დააყენოს ჩვენი აკოფნის რაღაცა უფლებამუნარიანობა. სხვათა შორის ამ რამდენიმე წლის წინათ ძალიან სამწუხაროდ ჩვეულებრივი ამბავი თუმცა იმპერიისთვის ესეთი ზუსტად ეს ცრუ ისტორიის შექმნის ერთ-ერთი საბუთია, რომ ერთ-ერთ რუსულ ტელეარხში ამბობდნენ და აჩვენებდნენ ისტორიულ, ასე ვთქვათ, ფსევდოისტორიულ მასალებს იმის შესახებ, რომ თურმე აფხაზეთის ტერიტორიაზე კაზაკები ცხოვრობდნენ ოდითგანვე და ეს რომ არ მოხდეს და არ გაგრძელდეს და ამან რომ ფართო გასაქანი ვერ პოვოს, სწორედ იმიტომ არის ჩვენი ფასეულობები და იმიტომაც უნდა ვიზრუნოთ ამ კულტურულ ძეგლებზე. და სწორედ ამიტომ დღევანდელი ჩვენი თემა არის იმერეთის ტაძრები, უბრალოდ 5 ყველაზე ერთი განსაკუთრებული ტაძარი. როგორც იცით, იმერეთი საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული მხარეა სხვა მხარეებთან ერთად. ის გარკვეული პერიოდის მანძილზე, როცა საქართველო დანაწილებული იყო, ერთ-ერთი დამოუკიდებელი სახელმწიფო წარმონაქმნიც იყო და შესაბამისად ის გამოირჩევა თავისი ტაძრებით და არქიტექტურით, როგორც სხვა დანარჩენი კუთხეებით. ჩვენ უნდა შევეხოთ ყველა ტაძარს, რა თქმა უნდა, და ყველა ციხეს და კულტურულ ძეგლს ვერ შევეხებით, ამიტომ დღეს შევეხებით მხოლოდ 4 მათგანს, 5 უფრო სწორად. ესენია კაცხის სვეტი და მონასტერი, უბისა, ბაგრატი და გელათი. დღევანდელ თემას კი საუკუნეების მიხედვით განვავრცობთ და დავიწყებთ უბისით და კაცხის სვეტით. ბატონო ზაზა, გვიანბეთ თუ შეიძლება ამ გაგვიგია რომ კაცხის მონასტერი მაგალითად და უბისა გაგვიგია რომ აბაშიძეების საგვარეულოს ეკუთვნოდა ამაზე რომ ბატონო ზაზა, ჩვენთვის კი ეს იყო ძალიან ესეთი ახალი ინფორმაცია, ბავშვებმა იციან ეგერ თურმე აბაშიძეებს ეკუთვნოდათ. ეხლა მომესმის რატომ მომიწვიეს რომ იმერეთია საერთოდ იმერლები ვართ ჩვენც. მეც ახლა ეს უნდა მეთქვა რომ კაპანაძეებიც და გუმბერიძეებიც თუ თქვენ გუმბარიძე ხართ. გუმბერიძე. ორივენი გუმბარიძეების და გუმბერიძეებიც იმერლები არიან. თქვენ საიდან წარმოშობილ? ბაღდათიდან. მე საჩხერიდან. თქვენ საჩხერიდან. ნუ თქვენთან ახლოს არის სწორედ ის ორი ძეგლი, რომელზედაც ჩვენ გვექნება საუბარი დღეს. ხოდა მესმის რატომაც იმერეთთან აკავშირებით, მაგრამ პლუს კიდევ ამას რომ პლუს კიდევ ის თქვენ ბრწყინვალე ისტორიკოსი. აქედან ორი ძეგლი არა, ორი მონასტერი, უბრალოდ ეკლესია აბაშიძეების კუთვნილება იყო ეს უფრო გვიან ფეოდალურ ეპოქაში, როდესაც სათავადოები ჩამოყალიბდა და მაშინ უბრალოდ მათ მამულში იყო უბისაც ხარაგაულელი აბაშიძეების და კაცხიც კაცხელი აბაშიძეების და აქედან გამომდინარე მაგრამ მე არ მგონია რომ ამის გამო ვიყავი მხოლოდ როგორც ფლობელი აღარ ვართ არაფრის ფლობელები თქვენ როგორც ის და მანამდე ხო ბაღვაშებსაც ეკუთვნოდა ბაღვაშებს ეკუთვნოდათ კაცხი და ამდენად ეს ძალიან საინტერესო პრობლემაა საერთოდ ისტორიკოსები დღემდე იკვლევენ რა კავშირი შეიძლება ქონოდათ აბაშიძეებს ფაღავებთან იმიტომ ბაღვაშებთან და ზოგიერთი ფიქრობს რომ ფაღავებს ქონდათ რაღაც კავშირი ბაღვაშებთან ეს უბრალოდ გვარის ტრანსფორმაციის შედეგად მიღებული გვარი გონია ზოგიერთს ფაღავა. ეს ვერსიებია უბრალოდ ისტორიკოსების მიერ გამოთქმული თავის დროზე. მაგრამ ერთი რამ ფაქტია, ის სადაც იყო ბაღვაშთა სამოსახლო, სადაც იყო კლდეკარის ერისთავების იმერეთის მამულები, მე ისინი თრიალეთის პატრონების გახდნენ ბაღვაშები მოგვიანებით, როცა გადმოვიდნენ და თრიალეთი დაიკავეს. ყოველ შემთხვევაში კაცხი იყო მათი მე დავით აღმაშენებელმა და მე დავით აღმაშენებელმა მათ ჩამოაყო. მე ეს მონასტერი უცბად აღმოჩნდა მოგვიანებით უკვე აბაშიძეების ხელში და ფიქრობენ რომ შეიძლება რომელიღაცა განშტოება იყო ბაღვაშებისა
და ამიტომ დაფუძნენ ისინი, თუმცა მე არ ამგონია, იმიტომ რომ აბაშიძეების ძირი მაინც უფრო ჭალაში იყო და იქ აქვს მათ საგვარეულო ეკლესია და შემდგომ მოხდა განსახლება სხვადასხვა აი გაცხის და ვთქვათ ისე არ შეიძლება. აი გაცხისვეტია ეკრანზე, დიახ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ძეგლი, არა მარტო საქართველოში, არამედ საერთოდ მე მგონია ნუგზარის დამეთანხმება ამიერკავკასიაში. ბატონი ნუგზარი, მე თქვენ წარადგინეთ როგორც ახალგაზრდობის და სპორტის სამინისტროს დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მაგრამ ამავე დროს არის არაჩვეულები კოლეგები, ისტორიკოსი და ძალიან კარგად ახსოვს. რაღაცა მინდოდა და უცებ ბატონო ნუგზარი, მაშინ ჩვენ შეგვიძლია თქვენს ჩართოს რა თქმა უნდა. ბატონ ნუგზარს მეწერან კაცს მივმავთხოვე, მეორე ბლოკიც დარჩება, მართალია ცოტა პროტესტის ელემენტები იყო, მაგრამ დაგვთანხმდა და არა და ნუ რა თათმინდაზე იქნება ლაპარაკი, ბატონ ნუგზარიც თათმინდელია, თქვენ სადაც ცხოვრობთ თათმინდელი ხართ და ასე რომ ისე არ ჩაგრავთ ბატონ ნუგზარს. აი დასავლეთ საქართველოში ერთ-ერთი პირველი ძეგლი აი აფხაზეთში რამდენიმე გაბნეულ ძეგლთან ერთად, მაგალითად გაგრის ძველი ეკლესია, იგივე აბაათა, ასევე ვთქვათ ბზიფის ეკლესია, ლიხნის ეკლესია. აი დასავლეთ საქართველოში სვეტზე არსებული პატარა ბაზილიკური ტაძარი ერთ-ერთი უძველესია საქართველოში, ის მე-6 ზოგიერთი ავტორის მიერ მე-7 საუკუნით თარიღდება, ისე რომ დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ ქრისტიანულ ძეგლთაგან ერთ-ერთი უპირველესი სწორედ კაცხის სვეტზე არსებული ბაზილიკაა. და თანაც ეს სვეტი ბუნებრივი წარმონაქმნი ყოფილა. თვითონ სვეტი ბუნებრივი წარმონაქმნია, ეს არის ამონაზარდი, პირდაპირ კლდიდან დაახლოებით 100 მეტრის დაშორებით, მაგრამ მისი ქიმია, ასე ვთქვათ, მისი ნაწილია ბუნებრივად ამოზრდილი და აი მესვეტეებს ალბათ ამაზე მეტი საჩუქარი არც უნდა ქონოდათ. ის ვისაც განმარტოებით ყოფნა უნდოდა და რა არის სვეტი და მესვეტე, სწორედ ამას ნიშნავს, რომ ის განმარტოებით დაყუდებული ბერი იყო. სხვადასხვა საუკუნეების განმავლობაში იყო თქვენ ბრძანეთ გადაცემის დასაწყისისთვის, რომ ეხლა ცარიელა არს უწერია ვახუშტი ბატონიშვილს, იქ ვახუშტის დროს უკვე მე-18 საუკუნეში იქ არავინ არ იყო დაყუდებულთაგან, მაგრამ არსებობს რაღაც საძვალე გარდაცვლილის იქ, სადაც მე-16 მე-17 საუკუნეებით თარიღდებოდა. შესაძლებელია რომ მე-19 ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა ცნობები გვაქვს. ისევე როგორც აი დღეს მე რაღაც უბრალოდ დილით რაღაცა მქონდა საჭირო საქმე და ბზიფის ეკლესიასთან დაკავშირებით მომიხდა რაღაც მასალის ნახვა, არავითარი წერილობითი წყარო ამ ძეგლზე არ არის. არის უამრავი ძეგლი საქართველოში, რომელზედაც წერილობითი წყარო არ არსებობს აი და ეს კაცხის სვეტზეც იმდენი ლეგენდა და ერთ-ერთი კიდევ ისეთი ვარაუდიც არის, რომ თურმე მონოფიზიტი ბერები ცხოვრობდნენ თავიდან და აი მეც სულ მაინტერესებს იმერეთში ხა მონოფიზიტობა ჩვენთვის მაგათად ასოცირდება ძირითადად სომხეთთან და საბერძნეთშიც ბიზანტიაშიც იქნებოდა ეს რამდენიმე რაღაცა მიმდევრობა, მაგრამ ანუ იმერეთში თქვათ იმ დროინდელში საიდან შემოდიოდა ეს იცით რა შეე საქმე მონოფიზიტობა საერთოდ საქართველოში როგორც ასეთი არსებობდა ალბათ დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც, იმიტომ რომ მონოფიზიტობა არ არის მარტო სომხებთან გაიგივებული, ეს არის ძალიან ხშირად მას უწოდებენ სირიულ სარწმუნოებას, იმიტომ რომ სირიის დიდი ნაწილი, ანტიოქიის საპატრიარქოს დიდი ნაწილი მოექცა მონოფიზიტობაში. ქალკედონის კრების შემდეგ, ასევე ეთიოპიის ეკლესია, ასევე დღევანდელ დღეს კოპტურ ეკლესიას რომ უწოდებენ ალექსანდრიის საპატრიარქო, ერთ-ერთი ყველაზე ძველი ეგვიპტეში და მათ შორის იყო სომხური ეკლესია, რომლის ნაწილმა აღიარა მონოფიზიტობა, ნაწილი დარჩა ქალკედონიტურ მრწამსზე და ჩვენ მათ ვეძახით ქალკედონით სომხებს, ანუ მართლმადიდებელ სომხებს, დიოფიზიტ სომხებს. რაც შეეხება მონოფიზიტიზმის საქართველოში გავრცელებას, შეუძლებელია რომ არ ყოფილიყო მონოფიზიტური მრევლი, იმიტომ რომ სომხური მოსახლეობა იყო და ის სომხური მოსახლეობა შეიძლება ყოფილიყო მონოფიზიტური, არა ეხლა ვეგეთქვით ამაზეც, მაგრამ ჩვენ არ უნდა გავაიგივოთ მონოფიზიტიზმი ეროვნულ რელიგიასთან, არ რომ ის მაინც და მაინც სომხური, ან მაინც და მაინც სირიული. მონოფიზიტიზმი ვრცელდებოდა და სხვადასხვა ერებში შეაღწია მან, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც ეროვნული ხასიათი მიიღო, სომხური, ეთიოპური, კოპტური და სირიული. მე არ ამგონია რომ დასავლეთ საქართველოში ყოფილიყო დიდი
რაოდენობა მონოფიზიტური მოსახლეობისა საერთოდ გამოვრიცხავ არც თუ არა მგონია, მაგრამ შესაძლებელია რამდენიმე ბერი რაღაცა პერიოდში წასულიყო და დაყუდებული იყო და ისინი ყოფილიყვნენ თვითონ პირადად მრწამსი მონოფიზიტები. ეს სულებით არნიშნავს, რომ ეკლესია ამ დროს მონოფიზიტური. როდესაც ლაპარაკობენ, რომ საქართველოში არსებობს ეპისკოპოსი სომეხთა ან ეპისკოპოსი ნესტორიანელთა, ეს სულებით არნიშნავს იმას, რომ ის ქართველი ეპისკოპოსია ნესტორიანელი ან ქართველი მონოფიზიტი ეპისკოპოსია. ის არის იმ სხვა ეკლესიის წარმომადგენელი, რომელიც ზის საქართველოში, ისევე როგორც სპარსეთში შეიძლება და ყოფილიყო და სპარსეთშიც იყო ხო უძველესი ნესტორიანული ეკლესია, მერე იქ მონოფიზიტური მრევლის გაჩნდა. ისე რომ მრევლის გაჩენასთან ეხლა დღეს საქართველოში არსებობს ასეთი ეპისკოპოსი, მას ქვია თბილისისა და საქართველოს ეპისკოპოსი. ეს არის სომხური მონოფიზიტური ეკლესიის ეპარქია საქართველოში. ეს იმას გვარნიშნავს, რომ საქართველოს ვიღაცამ რომ წაიკითხოს 400 წლის წინ, 400 წლის მერე რომ ვაზგენი არის თბილისის და საქართველოს ეპისკოპოსი, რომ ის ვაზგენი საქართველოს ეკლესიის წარმომადგენელია. ის არის სომხური ეკლესიის წარმომადგენელი საქართველოში. დღეს ზის მისი კათედრა ალბათ იცით მაიდანზე, წმინდა გიორგის სურთ გიორგის ეკლესიაში. ასევე იყო მაშინაც მონოფიზიტებს ყავდათ მიმდევრები ალბათ ქართველებშიც, თუმცა ჩვენი წყაროები მაინც ბოლომდე არ ადასტურებენ მათ დიდ რაოდენობას და შეიძლება კაცხშიც რაღაცა მომენტში მოსაგრეობდნენ, მაგრამ კაცხი ეს ოდითგან იყო მაშინ ქუთაისის ეპარქია აღწელებდა, უძველესი ეპარქია აღწელებდა თავის იურისდიქციას ამ ტერიტორიაზე, დღეს ჭიათურისა და საჩხერის ეპარქია ქვია მას და ეს იყო ამ იურისდიქციაში შემავალი მონასტერი სხვათა შორის ჯერ ბაღვაშების იყო, მერე სამეფო გახდა, მერე გახდა კუთვნილება ეკლესიისა და მერე ისევ აბაშიძეების ხელში გადავიდა. ანუ სამეფო ალბათ როცა ბაღვაშები გააძევეს და ალბათ ეს. როცა ბაღვაშებმა დატოვეს იქაურობა და მოდით კერძოდ ვისაუბროთ ამ მონასტრების შესახებ, თუ შეიძლება. ან მოგვიყოთ მისი ისტორია, მათი ისტორია. ეხლა კაცხი მართლა ძალიან კაცხიდან მე მგონი ჯობია ეხა ბავშვებო გადავიდეთ. აი მინდოდა ზუსტად უბისაზე კითხვა. უბისა ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ძეგლი საქართველოში. ნუ ჯერ ერთადერთი მონასტერი დაარსებული გრიგოლ ხანძთელის მიერ დასავლეთ საქართველოში. აი ამაზეც არსებობს რაღაც კამათი, რომ თუ ამბობენ ზოგიერთები, რომ მაგათაც შალვა ამირანაშვილი, რომ ეს მე-12 საუკუნეში დაარსდა, იმიტომ რომ ერთ-ერთ სვეტზე, რომელიც აშენდა მოგვიანებით 4 სართულიანზე, იყო წარწერა, რომლის თანახმადაც მეფე დემეტრეს, ანუ დავით აღმაშენებლის შვილის დროს აიგო ეს სვეტიო და ნუ თელ ტაძარზე გავრცელდა ეს ვარაუდიც. არა, იცით რა, ეს შალვა ამირანაშვილის აზრი იყო. შალვა ამირანაშვილის აზრი სხვათაშორის ისიც იყო, რომ ტაძარი მოხატულია დამიანეს მიერ, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა წარწერები, რომ ეს არის დამიანეს მოწაფის გერასიმეს მიერ მოხატული მოგვიანო პერიოდში, მე-14 საუკუნეში, მაგრამ თვითონ პირველი ბაზილიკა, რომელიც დღეს დგას და რომელიც იწოდება წმინდა გიორგის ტაძრად უბისაში. ისე გააჩერეთ ეს ფოტო თუ შეიძლება. აი ხო, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ეს არის მარიამ სუნდა და რა. ეს მართლაც მე არა ვარ ხელოვნებაცოდნე, მაგრამ ეს არის შედევრი ქართული. და აი ხა ზუსტად ეს შედევრი ჩვენ მე-19 საუკუნით არიღდება ჩვენთვის, მაგრამ თუმცა შემდგომში ლეონარდო და ვინჩის ნახატშიც კია საიდუმლო სერობის შესახებ. რაიმე კავშირი თუა მათ შორის, ან თუ გვეტყვით, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, ჯერ ჩვენთან იყო და შემდეგ შეიქმნა ეს ნახატი. არა, აქ სხვა რაღაცაზეა საუბარი, წეგან მარიამმა სწორედ დასვა შეკითხვა, ფერებზე იყო აქ საუბარი. საუბრობთ თვითონ ცეთია მაინც და თუ არსებობს რამე მსგავსება, თქვა ამ მე-14 საუკუნის თუ შეიძლება შემდეგი მოხატულობასა და არა, საიდუმლო სერობა აღვნიშნოთ ლეონარდოსი თუ შეიძლება. დიდი მადლობა. ხო, ნუ ეს ძალიან ცნობილი ლეონარდო და ვინჩის, მაგრამ მე რომ მკითხო და მსოფლიო რო იცნობდეს უბისას შედევრს, ხო, დამიანესი თუ გერასიმესი, ის ნამდვილად ასევე შედევრად იქნებოდა აღიარებული. ეხლა რაც შეეხება მე არა ვარ ხელოვნებაცოდნე, მაგრამ არ მოგზაურე, მაგრამ იმდენი კი ვიცით მაინც რომ საიდუმლო სერობა არ არის მარტო
ევროპული ხატრობის რაღაცაზე ან აღმოსავლური ფერებზე იყო. იქ სუფთა ქართული ფერებია და აქაც დამჯდარი ფერებიო ბავშვებმა აღნიშნეს. და მსგავსება თუ არის მსგავსება და თან ჯერ დამიანია და შემდეგ ლეონარდო. ამაზე იყო საბარი. ნუ ეს რა თქმა უნდა თქვენ ასე მაინც შინაგანად სურვილი გაქვთ რომ ლეონარდოს ზე ქონოდა გავლენა დამიანე. ან გერასიმეს. არა, ეს უფრო დამიანეს, იმიტომ რომ ერთადერთი აქ ესმა ბრძანა რომ ძირითადი ეს უფრო დამიანესია და დანარჩენი მისი ეს სხვადასხვის საკმაოდ რთული საკითხი არის ალბათ, იმიტომ რომ თუ კი თქვათ ნიჭიერი მოსწავლეა, მას შეუძლია ალბათ რომ ძალიან კარგად გადმოიღოს თქვათ მასწავლებლის სტილი და ზუსტად ისე დაახლოებით დახატოს, როგორც თქვათ ის მისი მასწავლებელი დახატავდა. ხო, მაგრამ აქ ერთი არის, რომ ერთადერთი აი ამ ფრესკაზე არის წარწერა დამიანეს და აქედან არის მტკიცებულება, რომ აი ეს ნამდვილად დამიანესია, ხოლო დანარჩენი დაბრუნეთ, რა თუ შეიძლება კაცხის საიდუმლო უბისას საიდუმლო დამიანეს საიდუმლო სხვადასხვის ამაზე დღემდე არის ამათი ხელოვნებაცოდნეებს შორის შალვა მენაშვილმა წიგნის კი გამოსცა ცალკე, რომელსაც დამიანე ერქვა. მაგრამ შემდეგ ვახტანგ ბერიძემ გამოაქვეყნა 1979 წელს თუ არ ვცდები სტატია გერასიმე და არა დამიანე, ასე ერქვა ამ სტატიას. ანუ ის უარყოფდა დამიანეს რაღაცა როლს უბისის მოხატვაში. თუმცა საიდუმლო წერობა ფიქრობენ, რომ მაინც დამიანე შესრულებულია. ვიმეორებ, ეს ჩემი კომპეტენცია არ არის, აქ უფრო ხელოვნებაცოდნეების ჭიდილი და მათი საერთოდ ვინ ამ მხატვრებს თქვათ ეს მხატვრობა საიდან მოდის რა, ანუ საქართველოში თქვათ ვინ ამზადებდა ამ მხატვრებს, ვინ ასწავლიდა, თუ სასწავლობდნენ ისინი ვის სახელოსნოში თქვათ გავლენა რაიმე უცხოური იგრძნობა ან ბიზანტიური არა ბიზანტიური სკოლის გავლენა ყოველთვის იგრძნობა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში როგორც სომხური ისევე ქართულ გნებავთ არქიტექტურაში გნებავთ ფერწერაშიც შესაძლებელია სავსებით რომ თავის დროზე რაღაცა სკოლებში ბიზანტიაში ღებულობდნენ განათლებას მომავალი მხატვრები რომლებიც კედლის მხატვრობას ასრულებდნენ მაგრამ საქართველოს მონასტრები იყო არა მარტო ცენტრი ციგნობრობის, არა მარტო მთარგმნელობითი საქმიანობის, არა მარტო ლიტერატურული სკოლები, არამედ აქ ყოველთვის განათლების კერები იყო და მათ შორის თვითონ ქართველებმა შექმნეს უკვე ის სკოლები, რომლებიც ამზადებდნენ მხატვრებს. უამრავი ფრესკა, უამრავ ტაძარში, სხვადასხვა სკოლის. ზოგიერთზე არის თქვა პალეოლოგოსების პერიოდის ბიზანტიური მხატვრობის გავლენა, მაგრამ ეს ნიშნავს რომ გავლენაა, ანუ სტილია ის. მაგრამ ამას აქაური მკვიდრი ქართველი მხატვარი ხატავს. თუმცა ჩვენთან არის ბერძნების მიერ მოხატული ტაძრებიც, განსაკუთრებით გვიან შუა საუკუნეებში იწვევდნენ. აი მაგალითად გაბისულავამ ანდრონიკემ ჩამოიყვანა ერთი ბერძენი, რომელსაც იქ მოახატინა, აღარ მახსოვს ახლა ზუსტად რომელი ტაძარი, მაგრამ არის ფაქტები, რომელსაც ბერძნები გვიან პერიოდში ჩამოყავდათ. მაგრამ თვითონ იგივე დამიანეს ან გერასიმეს არსებობა, ან და ვთქვათ მარილის მოხატულობა, ან და ვთქვათ ყინცვისის მოხატულობა, ეს ხომ ყველაფერი ქართული გენის შემოქმედებაა და ქართველი მხატვრების. ვიმეორებ, აქ მე მგონი კითხვა იყო გავლენა არა, ღებულობდნენ განათლებას. სავსებით შესაძლებელია რომ უკვე არსებულ სახელოსნოებში მონასტრებთან არსებულ საქართველოში კი, იმიტომ რომ შეუძლებელია თქვა ჩვენ გელაძე გვექნება დღესაუბრად. ისეთ დიდ მონასტერში როგორც იყო გელათის მონასტერი, რომ არ ყოფილიყო თავისი სკოლა სამხატვრო. შეუძლებელია რომ არ ყოფილიყო სამხატვრო სკოლა ისეთ ტაძრებში, რომლებიც ნამდვილად მოხატულია ტაძრებში, იგივე ყინცვისში შესაძლებელია, ხომ? იგივე ეხლა მე მგონი გელათია. ხო, უბისას რაც შეეხება, უბისა ასთა სხვადასხვაობაა თქვენ უკვე ბრძანებთ, რომ ზოგიერთი ფიქრობს, რომ გვიან პერიოდში, მაგრამ ჩვენ გვაქვს რომ უბეში, ანუ უბისაში, რომელსაც მე უბისა დაერქვა, რომ გრიგოლ ხანძთელმა დააარსა იქ მონასტერი, დღეს იცით რომ ის გზიდან არც თუ ისე შორს არის, ხარაგაულიდან მე მგონი რაღაც 20 კილომეტრის დაშორებით არის, მაგრამ გზიდან სულ 200 მეტრია და ის მთავარი ბაზილიკა
წმინდა გიორგის ეკლესია ის არის მე-9 საუკუნის და ფიქრობენ რომ სწორად ხანძთელის დრო ის არის. მოხატულობა ვიმეორებ არის მე-14 საუკუნისა. მოდის დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის. მოდით ახლა გადავიდეთ ბაგრატზე და გელათზე და ბატონ ნუგზართან გადავალ შეკითხოთ, რადგან სპორტისა და ახალგაზრდობის შემეცნებაზე, ისტორიის ცოდნასთან დაკავშირებით, ანუ როგორ ფიქრობთ, რა მდგომარეობა გვაქვს დღეს და რა შემდეგამდე მე შეიძლება? ჩემი კომპეტენციის ფარგლებში გაგცემთ ამ კითხვაზე პასუხს, იმიტომ რომ რაც შეეხება ცოდნას, ეს უკვე სკოლებში, უმაღლეს სასწავლებლებში, ვინც საშუალო განათლებას, ზოგად განათლებას იღებს, ან მე აბარებს უკვე უმაღლეს სასწავლებელში და ამ პროფესიით არიან დაინტერესებული. ამ კითხვაზე მე შემიძლია ცოტა სხვანაირად გავცეთ პასუხი, რომ ჩვენ ერთ-ერთი პროგრამა არის კულტურული მემკვიდრეობა და აქედან გამომდინარე ყველა ეს არქიტექტურული ძეგლი თუ ის სიწმინდეები, რაც ჩვენ გაგვაჩნია ამ პროგრამის ფარგლებში უკვე მეორე წელია ჩვენ სტუდენტებს ვაგზავნით ყველა ეპარქიაში, სადაც არის ამის საჭიროება და ეკლესია მონასტრები იქნება თუ სხვა სამუშაოები, რასაც თვითონ ამა თუ ეპარქიის წინამძღვრები გვეუბნებიან და გთხოვენ, ჩვენ შეძლების ფარგლებში ეს სურსათით იქნება თუ ტექნიკით იქნება, სამუშაო იარაღებით. წელს მაგალითად შარშან უпроსწორეთ 250 სტუდენტი ყავდა ეს ეპარქიაში გაშვებული, წელსაც გავაგზავნებთ ამ და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდების უმრავლესობა პირველად იყო, ასე ვთქვათ, ამ პროექტებში ჩართული და პირველად იცხოვრეს მონასტრული ცხოვრებით. ადგილზე გაეცნენ დაუშვათ ეპიკონს, რა არის, როგორ არის, ნახეს ადგილზე ეს ისტორიული ძეგლები უფრო კარგად გაიცნეს, ასე ვთქვათ, მონაწილეობა მიიღეს იმ სამუშაოებში, რასაც არ ეხება დაუშვათ ხელოვნებაცოდნე რაღაც დასუფთავება ხატების და ეს, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ფრესკების სხვა თემა. შესაბამისად, ეს მიმართულება გაგრძელდება და ამ ხრივ ჩვენ შევეცდებით და ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ ამ მიმართულებით უფრო მეტი გაკეთდეს. გარდა მთავარი მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ პროექტში არა მარტო დაუშვათ ქართველები, საქართველოს ყველა მოქალაქე იყო ჩართული, ვისაც კი ეს ინტერესი გააჩნდა. ერთ-ერთი პროგრამა არის ჩვენი კიდე, აი ეთნიკური უმცირესობის ინტეგრირება საზოგადოებაში და ნასტაკისის არქეოლოგიურ ექსპედიციაში ძალიში. ჩვენ სამი ასე ვთქვათ ადრიანი ექსპედიცია გავაკეთეთ, სადაც ეთნიკური უმცირესობის პირები იყვნენ, ახალგაზრდები იყვნენ ჩართულები, მათ შორის კახიდანაც იყვნენ ჩვენ ინგილოები ჩამოსული, ეთნიკურად აზერბაიჯანელები, სომხები, ასირიელები და ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით კიდე გაგრძელდება მუშაობა, რომ ყველა ის პრობლემა, რაზეც ჩვენ საუბრობდით, ახალგაზრდები უფრო მეტად ჩართულები იყვნენ და მათთვის ეს პრობლემები ცნობილი იყოს. აი ბატონზადის უკეთესად აი ამ თემას დავხურავ და შემდეგ გავაგრძელებთ ხომ ეს პატამარი მაპატიეთ. სხვათა შორის პირველი პროგრამა, რაც ბატონმა ნუგზარმა ჩვენი მისვლის დროს გითხრა, ეს და რითაც მოვიხიბლეთ ნატა, მარიკა გურამი და მე, ეს იყო ზუსტად რომ ეკლესია მონასტრებს ასუფთავებენ და სხვა საქმიანობაში ეხმარებიან აქედან გაგზავნილი ახალგაზრდები. და სულ ცოტა ხანში ჩვენ გვექნება საშუალება ეხა რაღაც გარკვეული მიზეზების გამო და ეს მიზეზი ის არის რომ შეხვედრა ერთ-ერთ ძალიან საინტერესო სასიამოვნო და დიდ ადამიანთან შეხვედრაზე ვართ დამოკიდებულები, როდესაც შეხვდებიან ეს ახალგაზრდები, აი იმის შემდეგ აუცილებლად ჩვენ დავსხდებით სტუდიაში, როგორც აღნიშნეთ და მე მახსოვს თქვენთან ერთად ის ორი ახალგაზრდა ვაჟი არიან, აღარ მახსოვს ახლა გვარი და სახელი, ვახო ქვია თუ ვწდები. ვახტანგ გასანიძე და არა, ახალგაზრდები, ბავშვები, ვინც იყვნენ. დიახ. და 250 სტუდენტი იყო და ამასთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ შევხვდებით აუცილებლად სასაუბროთ. უბრალოდ მარის შეკითხვა შემდეგში მდგომარეობდა მე როგორც მივხვდით თუ შემეშალა მითხარი მარიამ რომ აი გელათიდან გამომდინარე უნდოდა ბატონ ნუგზარს ესაუბრა გამომდინარე იქიდან რომ ეს სამინისტრო ზრუნავს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბატონ ნუგზარი ამ სამინისტროს წარმომადგენელი და ისინი ზრუნავენ მუდმივად ახალგაზრდების განვითარებაზე
განათლებაზე და გელათი კი კერა იყო, ხო? და აი აქედან წამოვიდა და მესმის გასაგები უბრალოდ არის თემა გაჩა როგორ რამიმართულებით შევხედოთ და რაზე გელათზე მინდოდა ზუსტად იმის კითხვა რომ გელათს ხშირად ადარებენ ევროპულ უნივერსიტეტებს და იმ დროინდელს. აი ბატონ ზაზას აზრი მინდა ვკითხო, რამდენად თქვა გავდა გელათში სწავლება ევროპულ უნივერსიტეტში სწავლებას და ნუ თქვათ როგორი იყო ეს სწავლება ანუ რა მეთოდით მიდიოდა ხო ეს და ასევე თუ არსებობდა მანამდე კიდევ რაღაც მსგავსი სკოლები საქართველოში სისტემატური, იმიტომ რომ ნუ თვითონ იყავთო გელათის თანამედროვეა და თქვათ მანამდეც თუ აი განათლების კერა როგორც იყო ახლა როგორ ძანეთ ამის თქმა. კი ბატონო, ახლა გეტყვით, მაგრამ მანამდე მეც ორი წუთით მინდა ნუგზარის თემა გავაგრძელო და მინდა უთხრა ჩვენს ახალგაზრდებსაც, რომლებიც ეს ნამდვილად არიციან და დღეს ბევრს აღარ ასწავს ის, რომ შესაძლოა ჯერ კიდევ კომკავშირის ცეკამ საბჭოთა პერიოდში დაიწყო ძეგლებზე ზრუნვა და იქ ახალგაზრდების გაგზავნა და დასუფთავება იმ ძეგლების და ეს იყო არაჩვეულებრივი წამოწყება მათი, როდესაც აი უჯარმა გაიწვიდა მაშინ გასულ. ეხლა მე მინდა თქვენ გითხრათ ნუგზარ ორი ძეგლი, რომელიც საჭიროებს სასწრაფოდ გაწმენდას. აი გაწმენდას რასაც სიამოვნებით ჩავეტყვა. ეს არის ბიეთი, ორი ბიეთის მონასტერი. ერთი ახალციხესთან და მეორე ქართლის ბიეთი, რომელიც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და სწორედ გაწმენდა, ანუ სტუდენტების მიერ მუშაობა ფიზიკური იქ საჭირო და თუ მიახსოვთ ამას ყურადღება ძალიან კარგი იქნება. ეხლა რაც შეეხება გელათის აკადემიას. ეს უკაცრავად მოქმედი მონასტრები. არა, მოქმედი რო ყოფილიყო, ეს საჭიროება აღარ იქნებოდა. არა, ეს სამწუხარო ჯერჯერობით უმოქმედოა, იმიტომ რომ მათი აღდგენა ნანგრევებიღა დარჩა, მაგრამ ის ნანგრევები მაინც უნდა შევინარჩუნოთ. ეხლა რაც შეეხება გელათის აკადემიას. გელათის აკადემიამდე საქართველოში როგორ ჩანს, ყოველ შემთხვევაში წყაროები ამაზე არაფერს არ გვეუბნებიან, არ იყო არავითარი უმაღლესი სასწავლებელი და ჩვენ ვიცით რომ დავით აღმაშენებელმა იგივე 40 ახალგაზრდა ბიზანტიაში გაგზავნა განათლების მისაღებად, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ დროს უკვე გაერთიანებულ საქართველოს ჭირდება დღევანდელი სიტყვებით რომ ვთქვათ, ის კადრები სასულიერო პირებისა თუ საერო პირებისა, რომლებიც იცნობენ მწერლობას, რომლებიც იცნობენ თეოლოგიას, ღვთისმეტყველებას, რომლებიც იცნობენ მეცნიერების ძირითად დარგებს და დავითი ამისთვის ზრუნავს. ეხლა მანამდეც არაერთი წასულა, მანამდეც არაერთს მოღვაწეა პალესტინისა თუ ბიზანტიის თუ ეგვიპტის თუ კიპროსის მონასტრებში და მონასტრები მაშინ ყველგან აი ამ განათლების ცენტრები და კერები იყო და იქიდან ჩამოდიოდნენ, იქიდან ჩამოქონდა თავისი განათლება, იქიდან ქმნიდნენ აქ ჩვენთან საქართველოში ლიტერატურულ სკოლებს, სამწერლობო სკოლებს და ასე შემდეგ. რაც შეეხება ევროპულ უნივერსიტეტებთან დაკავშირებას, საქმე იმაშია, რომ გამოკვლეულია იმ პერიოდის ევროპული უნივერსიტეტების პროგრამები, ანუ დღევანდელი ენით რო ვთქვათ, პროგრამები და ის თუ რას ასწავლიდნენ და რა მეთოდით ასწავლიდნენ გელათის აკადემიაში და ჩვენი მეცნიერების დამანა მელიქიშვილის, როინ მეტრეველის, გაბინელ ლომინაძის თვალსაზრისით პრაქტიკულად იყო იგივე სისტემა, რაც აღმოსავლურ ეკლესიებში, აღმოსავლურ ქვეყნებში და კერძოდ ბიზანტიაში, თუმცა ბიზანტია ჩვენთვის დასავლეთად ითვლებოდა, მაგრამ ევროპელებისთვის აღმოსავლეთის იმპერია იყო მაინც, აღმოსავლური რომის იმპერია. და რაც შეეხება თავად ევროპულ უნივერსიტეტებს, მან ძალიან ბევრი რამ აიღეს სწორედ აღმოსავლური ბიზანტიური კულტურულ-საგანმანათლებლო ცენტრებიდან. ამიტომ ძალიან ხშირად თანხმედრა იყო. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ უნივერსიტეტებიც ისევე როგორც აკადემიები გელათში ვთქვათ, ან მანგალის აკადემია ვთქვათ კონსტანტინოპოლში, ყველა იყო თავდაპირველად სასულიერო ხასიათის, საფრთხისმეტყველო ხასიათის განათლებას ღებულობდნენ. იმ შენ ბელიოლ კოლეჯშიც, იმ შენ სენტ ჯონსის კოლეჯშიც, იმ შენ ქრაისტჩერჩ კოლეჯშიც, იმიტომ რომ ყველაფერი თან დაკავშირებული იყო ისტორიულ წმინდანების სახელებთან. კემბრიჯშიც და ოქსფორდშიც ვთქვათ, უპირველეს და ბოლონიაში ვთქვათ. სუფთა საფრთხისმეტყველო განათლება იყო, ჰუმანიტარული მიმართულების რაც იყო. ძალიან ცდება ზოგიერთი, ვინც ფიქრობს, რომ
თავდაპირველადვე ოქსფორდშიც, კემბრიჯშიც, ბელიოლში იყო ტექნიკური, დღევანდელი ენით რო ვთქვა, ტექნიკური და საბუნებისმეტყველო დარგების სპეციალისტები. ეს ყველაფერი გვიან მოდის აღორძინების ხანაში, აღორძინების ხანის დასასრულისკენ. მანამდე ეს იყო სუფთა სქოლასტიკურ-ფილოსოფიური საღვთისმეტყველო სკოლები და ასეთივე სკოლის პრინციპით მუშაობდა როგორც ჩანს გელათის აკადემიაზე 2 საუკუნის განმავლობაში, მერე ის დაიხურა. და გელათში მარტო სასულიერო პირებს ასწავლიდნენ თუ სამოქალაქოებსაც და მე ისინი გამოდიოდნენ და იცით რა, მე ჩვენ არა გვაქვს ზუსტი მონაცემები, ასე ვთქვათ, პირველი გამოშვება, მეორე გამოშვება, ვინ იყვნენ რა დაამთავრეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იქ საერო პირების სწავლობდნენ. ყოველ შემთხვევაში ასწავლიდან იცით ხომ ვინ? იოანე პეტრიცი, პეტრიწონელი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხო ნეოპლატონიკოსი არაჩვეულებრივი ფილოსოფოსი, იქვე ასწავლიდა არსენ იყალთოელი. გასაგებია რომ ისინი ასწავლიდნენ როგორც ღვთისმეტყველებას, ასევე ფილოსოფიას. ისწავლებოდა არითმეტიკა, ანუ ელემენტარული მათემატიკა, ისწავლებოდა გეომეტრია, ისწავლებოდა წერა, კითხვა, მწერლობა, თარგმნელობითი მუშაობა და იქ როგორც ჩანს საერო პირების ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ აკადემია მხოლოდ სასულიერო პირებს უშვებდა. ეს იყო იმიტომ რომ ეს არ იყო სასულიერო აკადემია, მოდით აქედან დავიწყოთ. იცით რა, მაშინ სიტყვა სასულიეროს არ ხმარობდნენ. ახლა ჩვენ ხმარობთ თქვა ჩვენ დავყავით უბრალოდ. ხო, სასულიერო სემინარიას და სასულიერო აკადემიას ეძახით სპეციფიკურად საღვთისმეტყველო სკოლას. მაშინ უბრალოდ აკადემია იყო, მონასტერთან არსებული აკადემია იყო და ეს ნიშნავდა რომ იქ უპირველეს სკოლისა რასაკრებულია სასულიერო პირებს აღზარდებდნენ, მაგრამ საერო პირებს. რაც შეეხება იყალთოს აკადემიას, მასზე პრაქტიკულად არავითარი ცნობები ჩვენ არ აქვს. დღევანდელ მდგომარეობასთან დაკავშირებით თქვენი აზრს თუ თქვენსაც თუ გვეტყვით თუ შეიძლება ბაგრატთან დაკავშირებით თუ იყალთო ანუ ბაგრატთან გელათთან დაკავშირებით რომ საფრთხის ქვეშ დგას მათი მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლებთან ამოშლა რომ უნდა იუნესკოს ნუ ჯერჯერობით ეს გაუშვათ ფირი ბატონ ზაზა უკაცრავად ფირი კი არა და ფოტოები გაუშვით თუ შეიძლება. ეს არის დღევანდელი ბაგრატი, ვიყავი წელს ვნახე და ნეტა არ მენახა. ეს არის ის ბაგრატი, რომელიც მანამდე იყო აღდგენამდე. ჩემი ეს სიტყვები სრულებით არ ნიშნავს იმას, რომ მე ან აღდგენის წინააღმდეგი ვარ, ან რეკონსტრუქციის წინააღმდეგი ვარ, ან გადახურვის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი პირველი ტრადიცია არ უნდა მოიშალო. ის ძირწვე პირველი სახე არ უნდა მოიშალო. გათანამედროვებულია, ხო? ხო და ნუ აი თანამედროვე ელემენტის შეტანაც არ არის კატეგორიულად აკრძალული. კლასიკაზე დაყრდნობით. ძალიან ხშირად ხდება ევროპულ ქვეყნებში, ჩვენს მეზობელ სომხეთში ძალიან ხშირად ხდება თანამედროვე ელემენტის შეტანაც, მაგრამ ეს ყველაფერი ისეა მაგათია შერწყმული. სომხებმა, მაგრამ მე არ მომწონს ის ჩვენ მეზობელ სომხებში, იქ თანამედროვე ელემენტები. აკეთებ, ხო, თქვენ შეგიძლიათ წარმოგედგინოთ, მე შეიძლება არ მომიწევ, მე ულაბ ლაპარაკობ, რომ არის პრაქტიკაში. აი თქვენი აზრი მაინტერესებს ყველას უბრალოდ ბატონო ზაზა, ეს ზუსტად ამ აღდგენა რეკონსტრუქციასთან რა უნდა გაკეთდეს ან რა შეიძლება გაკეთდეს ეხლა ამ ეტაპზე რომ თქვათ ის შენარჩუნდეს და აღარ დაინგრეს. რა შენარჩუნდეს? ბაგრატის ტაძარი. ბაგრატის ტაძარი რაც უკვე მაგრამ არა, თვითონ იქ ისტორიულ ძეგლებში რო დარჩეს, აი რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? ეხლა უკვე ვერაფერს ვეღარ გააკეთებ, რაც არის, ის უკვე არის, ხომ? ამას ვერაფერს ვეღარ შეცვლი, ეხლა უკვე აჩვენეთ თანამედროვე ბაგრატი ისე თუ შეიძლება სურათი, აი ნახეთ. უკვე გაკეთებულია ყველაფერი, ეს გვერდითა მინაშენი, რომელიცაც მეორე სართულზე ადიხარ და სადაც ლიფტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეხლა ლიფტი იქ აღარ არის, მაგრამ დარჩა ის ნიში, ანუ ის თუ ნიში შახტი, ხო, სადაც ის არა, ეხლა ის დახურულია, მაგრამ ფეხით აუყვები ეხლა ამ კიბეს, მე გადიხარ რაღაც სარკეებიან დარბაზში და იმ სარკეებიანი დარბაზიდან გადიხარ ლითონის კონსტრუქციაზე, რომელიც მთლიანად უყურებს ზემოდან შიდა სივრცეს. მე ვიმეორებ, არა ვარ კომპეტენტური, არა მაქვს უფლება ჩავერიო ხელოვნებაცოდნეების და რესტავრატორების საქმიანობაში და მათ გემოვნებაზე ვიმსჯელო და ვილაპარაკო, მაგრამ ეს ჩემი პირადი აზრია, რომ იქ მხოლოდ რაც მოხდა ის რომ დაშავდა ძალიან ბევრი რამ, ჩემი აზრით. თუნდაც შიდა სივრცის მოპირკეთების თვალსაზრისითაც. მაგრამ ნუ ეხლა ამას უკვე ვერაფერს ვეღარ უშველი. ჩემი თავდაპირველი აზრი იყო, რომ უნდა დარჩენილიყო გელათი ისეთი, როგორიც იყო ყოველგვარი გადახურვის გარეშე. გელათი კი არა, ბაგრატი, მაპატიებს, ბაგრატი უნდა დარჩენილიყო ისეთი, რაღაცა კონსერვაცია უნდა მოხდარიყო ისეთი და ისეთი მეთოდებით, რომ მის ქარს, წვიმას,
მზეს უავდა, ხო, რომ ამას არ გამოეწვია მისი შემდგომი დაზიანება. ამის მეთოდოლოგიაც არსებობს და შეიძლება და ყოველგვარი ანუ მისი გადაქცევა, თქვათ, მოქმედ ტაძრად და ფუნქციონალურ შენობად უკვე, შეუძლებელი იყო, უნდა დარჩენილიყო როგორც იყო? კი, მაგრამ შეიძლება რომ ბაგრატის ტერიტორიაზე სხვადასხვა უკან არის ერთი მოქმედი პატარა ტაძარი. აქვე შესასვლელში შეიძლება და ყოფილიყო პატარა ეკვდერში პატარა ტაძარი, სადაც წირვალოსა შესრულდებოდა, მაგრამ ის არ იქნებოდა კათედრალური, უпроსორად კათედრალური ტაძარი იქნებოდა, მაგრამ იქნებოდა სხვადასხვა ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს ჩვენ Coventry, თუ გაგიგიათ ესეთი Coventry-ის ტაძარი ინგლისში, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს დაიბომბა და დაინგრა არაჩვეულებრივი შუა საუკუნეების უზარმაზარი კათედრალი. აი ესეთივე დანგრეული დღეს კონსერვირებული და სრულიად დაცული ყოველგვარი თქვათ ამინდის კლიმატის ცვლილებებისგან დგას და გვერდზე არის აშენებული თანამედროვე ახალი კათედრალი Coventry, სადაც მიდის წირვალოსა და ის ხელუხლებელი შენარჩუნებული სამუზეუმო ექსპონატი. იმიტომ რომ ასეა, შეიძლება აქაც გაკეთებული იყო იგივე და ახალი ტაძარი რო აშენებული იყო არა გვერდზე მიბჯენით, არამედ სადმე ახლო-მახლოს, თუნდაც ისეთივე მასშტაბების ბევრად ნაკლები დაждდებოდა, ვიდრე იმის გაკეთება, რაც ახლა გააკეთეს. ბევრს მოწონს, ამბობენ რომ შეიძლება მე არ მომწონს და ისე ვინ იცავდა ამ რატო არ რა ხდებოდა ამისთვის კი პრეზიდენტმა ბრძანა რომ უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ ვინმე არ იყო ვინც ამ ძეგლს იცავდა თვითონ ან ძალიან არ მინდა ასთა სხვადასხვაობა იყო რაც ეპარქიის მმართველსაც მოწონს ალბათ კარგი მოსაზრება გამოდგა. არაფერი, უბრალოდ პარალელი გავავლე, რომ იგივე მოხდა მაშინაცო. ამ წუთში დაახლოებით მაშინაც ხელაღებით გადაწყდა რომ უნდა აღდგენილიყო, გადაწყდა რომ უნდა გადახურულიყო. თუმცა ამაზე დიდი ხნის განმავლობაში მიდიოდა ასთა სხვადასხვაობის ასთა გაცვლა გამოცვლა კამათი, მაგრამ გადაწყვეტილების მიღება მაინც მოხდა უცბად როგორც ჩანს. დადგენილი იყო კიდეც დრო, როდის უნდა დამთავრებულიყო მისი გადახურვა, თუმცა იმ პერიოდში მაინც ვერ მოესწრო ამის გაკეთება, მაგრამ აი ეს რაც გააკეთეს, ნახოთ სამუშაოები ჯერ კიდევ მიდის. ნახოთ საბოლოო ჯამში რა ფორმას მიიღებს, რა სახეს მიიღებს და მე იუნესკო ეხა პირველადაც ვეღარ მიიღებს ბატონო ზაზა ვერა. აი იუნესკოდან ამოღება ინდისე მიუღია გინდა ასე. აი იუნესკოდან ამოღებასთან დაკავშირებით გვაინტერესებს ახლა ყველას კითხვა, რომ ერთად უნდათ რომ ამოიღონ გელათიც და ბაგრატიც. ანუ რატომ არის ეს მიბმული? მე არ გამიგია არაფერი მსგავსი რომ გელათის ამოღებას აპირებენ და ჯერ ერთი და მეორეც ერთი ნამედარი გადავყევით და მოვიკალით თავი ამ იუნესკოს გამო. არ არის უამრავი ქართული ძეგლი შეტანილი იუნესკოს ნუსხაში. ამით რა უბისის ისა არ არის შეტანილი. რა ვითომ რა კნინდება მისი მნიშვნელობა? არ კნინდება, მაგრამ აქ ერთია ბატონო, ის არ ყოფილა და ეს რო შევიდა და მე ვიღებთ იმაზე აქვს. ეს ძალიან ცუდია, მაგრამ ის შესვლა არ შესვლაც ჩვენ ახლა რაღაც ამოჩემებული გვაქვს ხოლმე ყველას გაეროსტრები რო გაქვთ, ვეხმარება რამეში, სიტყვაზე რო გითხრათ. უბრალოდ ეს ცნობადობის თვალსაზრისით ალბათ სარეკლამო მნიშვნელობა მაინც როგორ არა აქვს. ნებისმიერ ქვეყანაში სარეკლამო და პოპულარიზაციისთვის საქმის გაკეთება შეიძლება ქვეყნის შიგნით ისე რომ არ იყო იუნესკოს წევრი ძეგლი. თუმცა ეს ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ გადავყევით მაგასაც. მაგრამ მე გელაზე არ გამიგია საერთოდ გელაზე არა, უბრალოდ ძალიან არალოგიკურია, ამის ესე ამაღებდა. გასაკეთოთ, ბაგრატი თქვა დაინგრა, სიტყვაზე უხეშად ვამბობ, თავისი პირვანდელი სახე და კულტურული ფასეულობა პირობითად დაკარგა, მაგრამ გელაც ხომ არაფერი არ დაემართა და რატომ უნდა გელაც არაფერი არ დაემართა. ან რატომ უკავშირებთ ასე ძალიან ერთმანეთს? ეხლა შეიძლება სამება და ქაშვეთი ერთმანეთთან გააიგივო, ხო არ შეიძლება ესე? რატომღაც იგივდება? საციებოშიც რო ეძებ ინტერნეტში თურმე მასალებს, ხო ერთად გიგდებს ორივეს. იცით რა, მე არ გამიგია რომ გელათი დგას იმის საშუალების წინაშე რომ მას ამოიღებენ, იმიტომ რომ იქ არ მიდის, ის გადახურული იყო, მისი რესტავრაცია თავის დროზე საკმაოდ ხარისხიანად ჩატარდა 5 წლის წინ, 8 წლის წინ, 12 წლის წინ, ეხლაც არის რაღაც პროექტი და ეხლაც აპირებენ იქ რაღაცის აღდგენას და რაღაცის გაკეთებას, გასუფთავებას და ასე შემდეგ. რაც შეეხება ბაგრატი რატომ უნდა ამოიღონ იუნესკოს სიიდან, როდესაც როგორც ამბობენ,
ყველაფერი გაკეთდა იუნესკოს რეკომენდაციების გათვალისწინებით. ამას ამბობენ და გვიმტკიცებენ და თუ ასე მოხდა, რატომ უნდა მოიღო? და თუ არ მოხდა, მაშინ ამოიღებენ ალბათ, ხო? მე არ ვიცი ხომ. და რა შეხედული ამ აგელაც უნდა კიდევ მეკითხა თავის დროზე მე-16-17 საუკუნეში ეს დასავლეთ საქართველოს საპატრიარქო ასე ვთქვათ იყო აფხაზეთში და შემდეგ უკვე მე-16-17 საუკუნეში გადმოიტანეს უკვე გელათში და რატომ მოხდა ეს? ეხლა მე გეტყვი. უკაცრავად სანამ თქვენ გასცემთ პასუხს, მე უბრალოდ მინდა რომ შეგახსენოთ ყველას, რომ 4 წუთი რჩება. კი, 4 წუთში მე მგონი ჩავეტევით წუთ ნახევარში, მოგახსენებთ რომ ბიჭვინთის საკათალიკოსო, იგივე აფხაზეთის საკათალიკოსო, ან იგივე დასავლეთ საქართველოს საკათალიკოსო შეიქმნა მერვე მე-9 საუკუნეში, ზოგიერთის აზრით მერვეში, ზოგიერთის აზრით მე-9 საუკუნეში. ის ვრცელდებოდა მისი იურისდიქცია მთელ დასავლეთ საქართველოზე. მაშინ გაყოფილი იყო. შემდგომ როგორც ჩანს მოხდა დაკნინება ამ საკათალიკოსო პრაქტიკულად მცხეთის საპატრიარქოში შედიოდა და ამას მეორე ადგილი ეკავა იერარქიაში. ეს იყო იცით რა, აი დღევანდელი მკვლევარია მღვდელმთავარი ამავე დროს მანგლისის მიტროპოლიტი მეუფე ანანია ის თვლის რომ ორი საკათალიკოსო იყო საქართველოში. ეს ისევე როგორც თქვა ზოგიერთი ეკლესია არის დანაწევრებული რამდენიმე სამიტროპოლიტოთ და არის ერთი ცენტრი. აი ესეთი ორი სამიტროპოლიტო იყო საქართველოში. საქართველოს ტერიტორია ძალიან დიდი არ არის და ამიტომ 7 და 8 სამიტროპოლიტო ვერ იქნებოდა. იყო ორი საკათალიკოსო, რომელსაც აი ლიხის ქედი ყოფდა. ერთი იყო აღმოსავლეთის ჩვენთან მცხეთის ცენტრში, მეორე იყო დასავლეთის ბიჭვინთის ცენტრში. მაგრამ ამ ორ საკათალიკოსოს სათავეში ედგა სრულიად საქართველოს პატრიარქი და აქ და იქ იყვნენ კათოლიკოსები. ბიჭვინთის ტაძარი იყო ის ადგილი, ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი, სადაც იყო რეზიდენცია დასავლეთ საქართველოს კათოლიკოსისა. სამწუხაროდ თურქების შემოსევების შედეგად და შემდეგ მთიდან ჩამოწოლილი აი აფსუების ადიღვეული ტომების ჩამოსახლების შედეგად მოხდა თანდათანობით ქართული მოსახლეობის იქიდან მიგრაცია, გახდა შეუძლებელი პრაქტიკულად ქრისტიანული წესის აღსრულებისა და იძულებული გახდა ევდემონ კათალიკოსი და მეფე ბაგრატ მესამე იმერთა, რომ გადმოეტანათ რეზიდენცია გელათში, თუმცა მირონს ბოლომდე მაინც ბიჭვინთაში ხარშავა. ძალიან დიდი ბოდიშით ბატონო ზაზა, ჩვენ დროს სამწუხაროდ იწურება, დროში ვართ ხო ერთ წუთი დაგვრჩა. შეზღუდულება დროში ამ ტაძრებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი რამდენიმე გადაცემაც კი არ გვეყოფა ამ ტაძრებზე რომ ვისაუბროთ და ხო, ბევრი კითხვა დაგვრჩა. მოიწვიოთ ხელოვნებაცოდნეები, არქიტექტორები, რესტავრატორები და ასე შემდეგ. ჩვენ ესეც ვაპირებთ, მაგრამ მოხდა რაღაც პატარა ხახვედრაავე მოხდა. ხო. დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის და დიდი მადლობა თქვენ კიდევ დღევანდელ გადაცემაში რომ მიგვაღებინეთ მონაწილეობა ასევე სპორტსა და ახალგაზრდობის მინისტროს რომ ეს პროექტი დააფინანსა და დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს ჩვენი გადაცემის მოსმენისთვის იმედია და დარწმუნებული ვარ რომ სასიამოვნო შტაბეჭილებები დარჩათ მათ და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრაზე. თქვენ დღეს არ დაით პრობლემები და აცი უნდა გააკეთოთ გადაცემები ამ პრობლემებს და კონკრეტული სპეციალისტები ბაგრატის ამდღენი ვინც არის მოგზაურები. ბატონო ზაზა, თქვენ დღეს ჩვენ გზა გაგვიკვალით, მოდით ესე. და შეგვამში უკვე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა, მე და მანანას დაგემშვიდობებით, ჩვენ კი მეორე ბლოკში დაგიბრუნდებით ისევ.